Cartofii tavisi mravam hrvi gamoh enebita da dzvir pasikoebiti ghirebulebit ert-erti mnishnelovani kultura, mas meore pursats uzodeben, igi sakmao raodenobit sheitsavs saxamebels tsilebs, shakars da vitaminebs. Cartofilis kani da gamtsvanebuli tuberebi sheitsavs shxamian nivtierebas, solanins, amitom agrotekhnikuri ghonistziebebis chatarebisas qvela ghonistzieba unda gavatarot, rom amgvari bolkvebi naklebi iqos, radganats misi mokhmareba damushavebis kharshvis gareshe, jamtel lobistvis saxipatoa. Kartopili samshoblot samkhreti da tsentraluri Amerika ituleba. Evropashi igi espanelebma shemoidanes me-15 saukunis meore nakhevarshi. Dgheisatvis es kultura soplios umetes kveqanashia gavtselebuli. Sakartveloshi igi titkmis qvela regionshi moqavt. Misi moqvana shesadzlebelia zghvis donidan 1000-2500 metris simaghleze. Cartofilis ჯიშების მიხედვით კანისფერი სხვადასხვა გვარია. Პრაქტიკაში ხშირად გვხვდება თეთრი, წითელი და ლურჯი ბოლქვებიანი ჯიშები. Განვითარებისთვის საკმარისია 5-6 გრადუსი ცელსიუსი, ხოლო ოპტიმალური ტემპერატურა 13-15 გრადუსი ცელსიუსი. Მაღალი მოსავლის მიღება მაშინ შეიძლება, როცა ნიადაგში ტენიანობა მისი სრული ტენტევადობის პერიოდში 70-80%-ს აღწევს. Სახამებლის დაგროვების პერიოდში მოთხოვნილება ტენიანობაზე 60-65 5%-ამდე მცირდება. Მიუხედავად ამისა, კარტოფილი ვერიტანს ზედმეტად ტენიან ნიადაგს. Ამიტომ დაბალი და ჭაობიანი ადგილები კარტოფილის მოყვანისთვის გამოუსადეგარია. Კარტოფილი კარგად ხარობს გაკულტურებულ, ფხვიერ ნიადაგში. Იგი გაცილებით მაღალ მოსავალს გვაძლევს შავ მიწისებრ მაგვარ და ნეშომპალით მდიდარ ტყის ნიადაგებზე. Იგი კარგად იტანს ნიადაგის მჟავიანობას. Cartofilii sinatlis moqvaruli mtsenaria, amitom misi dargva dachrdilu adgilebshi, baghebshi tu kheebis kvesh mizan sheuzonelia, imitom rom aset dros igi maghalsa da tsvril gheroebs ivitarebs da bolkvebi titkmis ar vitardeba. Cartofili rogorc satoghni kultura kargi tsinamorbedia momdevno kulturebistvis da niadagis ghrmad damushavebas moitkhovs. Daushvebelia cartofilis moqvana im nakvetebze, sadats tsina tsels pomidori, badrijani, tsitsaka an tambako etesa, radganats cartofilis bol კვები ფხვიერ, ჟანგბადითა და ტენით უზრუნველყოფილ ნიადაგს მოითხოვს. Მისი დარგვის წინ ნიადაგი უნდა დამუშავდეს 27-30 სანტიმეტრის სიღრმეზე. ტენიანსა და გრილ ადგილებში კარტოფილი შორი-შორს ირგვება, ხოლო შედარებით მშრალსა და ცხელ ადგილებში უფრო ახლო-ახლო, 60 სანტიმეტრი 60 სანტიმეტრზე. კარტოფილის ბოლქვი ისე უნდა დაირგოს ნიადაგში, რომ მას საკმაოდ ფხვიერი არე ეკვრას, როგორც ქვევით, ისე ზევით, რათა სტოლონები და მათგან წარმოქმნილი ბოლქვები ადვილად განვითარდეს. Ამიტომ მიზანშეწონილი არ არის ტუბერის მოთავსება კვლის ძირაზე. Უკეთესია მისი განთავსება კვლის შუაში. Მშრალსა და ფხვიერ მიწებზე მას რგავენ 12-14 სანტიმეტრ სიღრმეზე, ხოლო ტენიან და შედარებით მძიმე თიხნარებზე 10-12 სანტიმეტრ სიღრმეზე. Კარტოფილის ნათესების მოვლა ძირითადად იმაში გამოიხატება, რომ მთელი ვეგეტაციის პერიოდში რიგთა შორისები და ბუჩქების ირგვლივ ნიადაგი იყოს ფხვიერი, სარეველებისგან სუფთა, ტენთა და საკვები ნივთიერებისგან ბებით უზრუნველყოფილი, რადგანაც დარგული ტუბერები განსაკუთრებით გაზაფხულზე გვიან ღვივდება და აღმონაცენი 20-25 დღის შემდეგ წარმოიქმნება. Სარეველები ასწრებს აღმოცენებას და შესაძლებელია ნიადაგის ზედაპირს ქერქიც გადაეკვრას. Ნიადაგის ტენიანობისა და ამინდის პირობების მიხედვით საჭიროა 2-3 ჯერ მორწყვა, ხოლო დაბლობ ზონაში 4-5 ჯერ. Მორწყვა ტარდება კლებში წყლის მიშვებით. Მორწყვის შემდეგ საჭიროა ნიადაგზე წარმოქმნილი ქერქის დაშლა გაფხვიერება გათოხნა. კარტოფილის მოსავლის მომწიფების ნიშნებია ფოთლების ჭკნობა და ჩამოცვენა, ტუბერზე თხელი, ნაზი ეპიდერმისის, ნაცვლად მკვრივი კანის განვითარება, სტოლონების ანუ ყლორტების გახმობა.